Sport complex Arenaši საქართველოს ღია საერთაშორისო ტურნირი კარატეში კავკასიის თასი 2014 გამართა. Მასში 50-მდე სპორტსმენი მონაწილეობდა, მათ შორის აზერბაიჯანის, სომხეთის, ისრაელისა და საბერძნეთის წარმომადგენლები იყვნენ. Მამაკაცთა შორის გამარჯვებული 3 წონით კატეგორიაში, ქალთა შორის კი 1 წონით კატეგორიაში გამოვლინდა. აღნიშნული შეჯიბრება 1998 წლიდან ტარდება საქართველოში. ის ჩვენი რეგიონების სპორტსმენებს აძლევს შესაძლებლობას ასპარეზობის, თუმცა უკვე მეორე წელია რაც გასდა იგი რეგიონის ფარგლებს და აქ მონაწილეობას ევროპის ქვეყნები ღებულობენ. კარატეში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სპორტის სახეობა, რომელიც ასევე როგორც ფიზიკურს, ასევე სულიერ სიჯანს აღებ მოაქვს ადამიანების მომავალი თაობისთვის. მე მინდა ყველა ორგანიზატორს ამ შეჯიბრის წარმატება უსურვო და ერთი რამ არის, რომ მნიშვნელოვანი რომ გასაზრდელია ყველა მიმართულები, თუნდაც ბიუჯეტი იმისათვის და ხელშეწყობა ადამიანური და ასევე თანხმობრივი რესურსი იმისათვის, რომ გაუმჯობესდეს ეს სპორტის სახეობა. დასრულდა ტურნირი 2014 კავკასიის თასი. ყავდა რამდენიმე სტუმარი ქვეყანა ჩამოსულები, რომლებმაც ძლიერი შემადგენლობით იყვნენ ჩამოსული. +80 წონით კატეგორიაში აბსოლუტური ჩემპიონი გავხდი.